ეგ ამოცანა როგორ ამოხდა? 3 2-ზე და რო არ მარტივდება ისეთ. შეგიძლია რომ დაწერო. შენ თვითონ რო შექმნა მაგალითად. არა? აი აბა დაწერე რამე. დაიწყე 1 7. მინუს 2 8. და 4 3. რანაირი ოთხია ეს ბიჭო? აბა ნახეთ ბიჭო რამე ხო არ არის აქ დომინირების ამბავი? არა, სვეტი სვეტზე არ დომინირებს, ხო ხედავთ? თრიქონებიც მე მგონი არა. ამოვხსენითო. რა ვქნათ? რო დომინირებს არ ჰა? რო დომინირების არ რო დომინირების გადავაკეთე და გამიმარტივდებოდა კაცო და უკეთეს ვიმატებდი. ჰა? 2 2-ზე დარჩებოდა, მაგრამ აი ახლა მე მინდოდა სწორედ ასეთი 3 2-ზე. როგორ ამოვხსნა? რა ვქნა? აბა ვის შეუძლია თქვას? რო დავიწყო პირველი მოთამაშის მიმართ ამის ამოხსნა. სამ ალბათობას მივიღებ და გრაფიკულად როგორ გავაკეთებ? მეორეც დავიწყო. მეორეთი დავიწყო და მერე მეორეს რო ამოვხსნი, პირველსაც ამოვხსნი. მერე y1 1 მინუს y1. მაშინ ჩავწეროთ შესაბამისი მოსალოდნელი მოგებები. ჩავწეროთ. Y1-ს დამატებული 7ჯერ 1 მინუს y1. უდრის მინუს 6 y1 პლუს 7. გამაუდრის მინუს 2 y1 დამატებული 8ჯერ 1 მინუს y1. ეს არის მინუს 10 y1 პლუს 8. ისევ გამაუდრის ეს ოთხიანი ვინ გასწავლა არ არსებობს. Y პლუს 3. დავიწყოთ ახლა გრაფიკების აგება. ჩემი? აუ არ მახსოვს. ხო. ერთი ხო არ ჯობია. ცოტა მარჯვნივ გაწიე, მარჯვნივ ისეთი ვერ დავინახავ შიგნით მერე სურათს. ხო. სულ ბოლოში აი გაიქცა. სულ ბოლოში ვაკეთებ. მაგერ აქ იყოს მაშინ. ხო. ააგე პირველი წრფე. პირველი წრფე ესე იგი, როდესაც იგივე ეგერ გამარტივებული გაქვს, იქ რას უყურებ? ხო. Y1 0 როა? Y1 0 როდესაც არის 7-ს უდრის გამო. 7. ვთქვათ ეგ არის 7. და როცა უდრის 1-ს? როცა Y1 1-ს უდრის, გამა არის 1-ის ტოლი. 1-ის ტოლი. ის თუ ეს ერთი ბევრი ახლა ის თუ 7-ია ერთი ახალა როგორ იქნება? იმიტომ ვერ გავაკეთებ სწორად, რომ მასშტაბები არ ქონდა. ერთი დასვი და შეაერთე. აი. ახლა მეორე წრფე. როდესაც Y1 არის 10-ის ტოლი, 8-ს უდრის გამა. 8-ს უდრის. როდესაც 1-ის ტოლი არის მინუს 2. მინუს 2 ქვევით იქნება. მაგ არ აქვს. მაგ არ აქვს. ერთიანის შესაბამის ადგილას. ბიჭო, Y1 1 ავიღებ. სადაა Y1 1? Y1 მარჯვენა იმან. Y1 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 1 მანდა და -2 ორი ერთეულით ქვევით ჩამოდი. იქ ერთიანზე. ერთიანის შესაბამისად -2. ანუ ამიგე წერტილი კოორდინატებით 1 -2 მაგ სისტემაში. ამიგე 1 -2 წერტილი სად იქნება? 1 სადაა? 1 არის აქ. -2 y ანუ გამა. ბიჭო გამა ეგ როგორაა ეს y1-ია. ხო და -2 სად იქნება დაახლოებით? არ იქნება ამხელა ერთიანი პატარა გაქვს მაგ ღერძზე. ხო და ის წერტილი სად იქნება? აი აქ იქნება. აჰა, მივაგე. ახლა შეაერთე ის მღიანი მაგასთან. აი. ახლა მესამე. ესე იგი ეს იქნება სამი, მესამე სამი. სამი რაცხა ბევრია. ცოტა ქვევით. კაი, არა ნამეტანია. ხო, კაი რა არის, სადღაც აი. სამი და ოთხიო. და ოთხი ანუ ეს იქნება. ერთით მაღლა. ოთხი, ეს, ხო? ხო. ეს ოთხი. ესე იგი შვიდი, ხო? ნუ რაღაცა ესე. აი, აი, რაღაცა ესეა. რა იქნება ჩვენი ქვედა მომვლები? თუ ზედა. აა, ზედა გვინდა? ო, ზედა კაია ზედა. ქვედა არ მომეწონა, იმიტომ რომ ორი მონაკვეთი იყო. ზედა კაია. აბა ზედა მომვლები დახაზე. გამოყევი მაგას, გამოყევი, გაამუქე. გაამუქე კარგად. გადაკვეთა. მერე რომელს უნდა გაყვე? უნდა გადაინაცვლო უკვე მეორე ტფეზე. გადაინაცვლე? მაგას გამოყევი ახლა? ხო. გაამუქე ეგეც. და ახლა უკვე მესამეზე უნდა გადახვიდე. და გაამუქე ისიც. კარგად გაამუქე, კარგად დაყევ ახლა ყველაფერს მაგას და დაამუქე. აი, შეხედე ზედა მომვლები ეგ არის. მაგ მომვლებზე ყველაზე დაბალი წერტილი. რომელია? ეს ეგა. მაგისი კოორდინატები უნდა გაიგო. ეს გადაკვეთის წერტილი. ხო, რომელმა და რომელმა გადაკეტა. ეს არის ამისი და ამისი, ანუ გაუტოლე და ამოხსენი. პირველი და მესამე. პირველის და მესამის გარშემო. ხო, რა უნდა კაცო იყოს ახლა აბა. ჩვენთვის სულ ერთია პირველი და მესამე იქნება თუ მეორე და მესამე. უდრის ანუ Y1 მაქედან როგორც ვატყობ გამოვიდა რამდენი? 4 მეშვიდედი. ანუ ეხლა მეორე მაშინ Y 2 ყოფილა 3 მეშვიდედი, ანუ 1 მინუს Y1 იგივე. Y2 დაწერე 3 მეშვიდედი. გამა რამდენი ყოფილა თამაშის ფასი? ჩასვი ერთ-ერთში 3.3 მეშვიდედიო. თუ 4 მეშვიდედიო. ანუ ეხლა მეორე მეორე მოთამაშის მიმართ თამაში უკვე ამოხსნილია. რახან ეგ ამოხსნილია და ჩვენ პრობლემა გვქონდა პირველი მოთამაშის მიმართ განზომილებისა, მეორემ დაგიკონკრეტა, რომ აქტიური სტრატეგიები პირველი მოთამაშისა არისო პირველი და მესამეო, მეორე ნოლიაო. ახლა ამის გაკეთება შემიძლია მე უკვე მაშინ. იმას x1-ს დავაწერ, ამას 1 მინუს x1-ს დავაწერ. იგივენაირად შესაბამის წრეებს ავაგებ, უკვე ქვედა მომლებს გავაკეთებ, მერე იმის ზედა წერტილს იპოვი და თუ სწორად არის ყველაფერი, გამა იგივე უნდა გამოგივიდეს. 3.4 მეშვიდედი. გასაგებია ეს ამბავი? და ორივე თუ 3 3 1-ის მაშინ რა? როგორ? ორივე თუ 3 3. ორივე თუ 3 3 აქვს და არ დამარტივდა, მაშინ გრაფიკულად ვერ გავაკეთებ. მაშინ უკვე.